გამარჯობა, ეთერში ვართ. დღეს ჩვენი სტუმარია ქალბატონი ხათუნა ლაგაზიძე. დღეს ძალიან მნიშვნელოვანი დღეა, გაიმართა მორიგი რაუნდი მოლაპარაკებების უკრაინა-რუსეთ შორის. ჩვენ ამაზეც ვისაუბრებთ, მაგრამ თავარი სასაუბრო თემა მაინც გვექნება ბოლო დროს ძალიან აქტუალური თემა ბოლო დროის ეს გახლავთ ნეიტრალიტეტი. გამარჯობა ქალბატონო ხათუნა, დიდი მადლობა რომ ჩვენი სტუმარი ბრძანდებით. დიდი მადლობა თქვენ, ძალიან მიხარია ეთერს რომ დაუბრუნდით. ბევრი საინტერესო გველის წინ თქვენი ამ გადაწყვეტილების შედეგად. იმედი მაქვს. ქალბატონო ხათუნა, მინდა გვესაუბროთ ცოტა რამ ნეიტრალიტეტის შესახებ. საერთოდ რას ნიშნავს ეს ტერმინი და საიდან წამოვიდა და რა ხდება აი ამ ტერმინის გარშემო დღეს მსოფლიოში? ხო, ნეიტრალიტეტის თემა დღეს ძალიან აქტუალურია, თუმცა ძალიან კარგია რომ ამ საკითხის ისტორიით დაინტერესდით, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ინტერპრეტაცია გვესმის ბოლო პერიოდის განმავლობაში. თავისთავად ეს ცნებაც და მისი, ასე ვთქვათ, ფართო გაგება თანამედროვე საერთაშორისო სამართალში ამ ინტერპრეტირების საშუალებას იძლევა, მაგრამ სიღრმეებში ნაკლებად ჩადიან როგორც წესი და ამიტომაც ზედაპირულია მისი განხილვა, მისი როგორც რისკების და გამოწვევების საქართველოსთვის და კარგია რომ ამ თემით, ასე ვთქვათ, წინა ისტორიას მოკლედ მიმოვიხილავთ. თავად სიტყვას აქვს ლათინური ძირი და მისი პირველად გამოყენება მოხდა 1770-იანი წლების ბოლოს, 1780-იანი წლების დასაწყისში, როდესაც ჩრდილო ამერიკის სახელმწიფოები დამოუკიდებლობისთვის იბრძოდნენ და ეს საფრთხეს უქმნიდა სავაჭრო გემების თავისუფალ და მშვიდობიან მოძრაობას და ამიტომაც რუსეთის ინიციატივით რუსეთი, დანია და შვეიცარია გაერთიანდნენ არაფორმალურად სწორედ იმ მიზნით, რომ უზრუნველეყოთ სავაჭრო გემების თავისუფალი მიმოსვლა მათ შორის ომში ჩაბმული ტერიტორიების სანაპიროებთან და ეს იყო, ასე ვთქვათ, სამხედრო ნეიტრალიტეტის პირველი შემთხვევა მსოფლიოში და ძირითადად ეს ეფუძნებოდა და ისტორიულადაც და თანამედროვე საერთაშორისო სამართალიც, მიუხედავად იმისა, რომ როგორც თქვი, საკმაოდ ფართოა ამ ცნების გამოყენების ფარგლები, ძირითადი მოთხოვნა ნეიტრალური სტატუსით მოქმედ სახელმწიფოებს წაეყენება რამდენიმე, ეს არის ომის პერიოდში საომარ მოქმედებებში ჩართვაზე უარის თქმა, ხოლო მშვიდობიანობის პერიოდში ეგრეთ წოდებული, ასე ვთქვათ, სამხედრო პოლიტიკურ გაერთიანებებზე თავის შეკავება. ზოგ შემთხვევაში ეს აისახება კონსტიტუციით, ზოგ შემთხვევაში კონსტიტუციაში არ არის ასახული, მაგრამ აქ არის ერთი ფუნდამენტური, ასე ვთქვათ, პრინციპი, რომ სახელმწიფოს რომც ჰქონდეს სურვილი იყოს ნეიტრალური, მისი ნეიტრალურობა უნდა შეთანხმდეს და აღიარებულ იქნას დიდი სახელმწიფოების, სულ მცირე მისი მეზობელი სახელმწიფოების მხრიდან. სხვაგვარად მისი ნეიტრალური სტატუსი უბრალოდ უზრუნველყოფილი ვერ იქნება. საინტერესოა ასევე ნეიტრალიტეტის ორი სახეობა, ეს არის მუდმივი ნეიტრალიტეტი და ეგრეთ წოდებული ევენტუალური ნეიტრალიტეტი, რომელიც ცალკეულ შემთხვევებში საომარ მოქმედებაზე უარის თქმას ითვალისწინებს. ნეიტრალური ქვეყნების სტატუსი ბევრ სახელმწიფოს ჰქონდა, ბევრი ამას შეელია, მაგალითად იგივე ბელგია, დანია ნეიტრალური და ნორვეგია ნეიტრალური სახელმწიფოებიდან დღეს უკვე ნატოს წევრ სახელმწიფოებად გვევლინებიან და დღეს წესრიგში დგას ალბათ თანამედროვეობის ყველაზე ცნობილი ნეიტრალური სახელმწიფოების ფინეთისა და შვედეთის ნატოში გაწევრიანების საკითხი. ეს სულ ბოლო ინფორმაციით ფინეთის ყოფილი პრემიერ-მინისტრი უკვე ღიად ამბობს, საუბრობს იმის თაობაზე, რომ უახლოესი თვეების განმავლობაში ფინეთი შეიტანს განაცხადს ნატოში გაწევრიანების თაობაზე. და ეს ყველაფერი განაპირობა რუსეთის ახალ ფაშისტურ რეჟიმად ქცევამ, რომელიც საფრთხეა მისი მეზობელი ქვეყნებისთვის სულ მცირე
და ფინეთი, რომელიც 1917 წლიდან ინარჩუნებს ნეიტრალურ სტატუსს და ორი ომი გამოიარა ამ სტატუსით, დღეს უკვე მისი მოსახლეობის 60%-ზე მეტი თანახმა და პირიქით მზად არის ფინეთის ნატოში გაწევრიანებისა. ცოტა ნაკლები ხათუნა, აქ რომ ცოტა დავამატებ მე თქვენის ნებართვით, რომ ფინეთს, რომელსაც ეს ნეიტრალიტეტი ჰქონდა, სწორედ იმიტომ ჰქონდა, რომ მას არ მოსლოდა, ასე ვთქვათ, ომი არ ქონოდა ომი მეზობლებთან და ამ ნეიტრალიტეტმა ფინეთს არ უშველა და რუსეთი მას თავს დაესხა, თუმცა ეს ომი რუსეთმა პირველი მსოფლიო ომის წინ 38 წელს, თუმცა ეს ომი ფინეთმა რუსეთს მაშინ მოუგო. თუმცა ერთი ქალაქი და პატარა რეგიონი მაინც რუსებმა წაართვეს ფინელებს. დღევანდელი აი ჩვენ ვიცით ფინეთი, ჩვენ ვიცით შვედეთი და ჩვენ ვიცით მოლდოვა. ნეიტრალური ქვეყნების სტატუსით, აი იგივე მოლდოვა, ვთქვათ, ნეიტრალური ქვეყანაა, კონსტიტუციაში უწერია, თუმცა ეს არ უშლის ხელს რუსეთს, რომ ასე ვთქვათ, ჰქონდეს მოლდოვასთან იგივე პრედნესპირეთის მაგალითი ავიღოთ და კიდევ დღევანდელი განცხადებები მოლდოვასთან დაკავშირებით. კიდევ რომელი ქვეყნებია ესეთი ცნობილი თუ არის კიდევ ნეიტრალური სტატუსით? შვეიცარია ყველაზე ცნობილი, თუმცა აქ როცა შვეიცარიაზე ვსაუბრობთ, უნდა განვსხვაოთ ნეიტრალიტეტის კიდევ ორი სახეობა, ეს არის სამხედრო ნეიტრალიტეტი, როდესაც ქვეყნებს აქვთ სათანადო შეიარაღებაც, ძლიერი ჯარიც, გამართული თავდაცვის სისტემები, იმდენად, რომ მისი ნეიტრალური სტატუსი უზრუნველყოფს მისი სამხედრო მომზადება, მისი უსაფრთხოების არქიტექტურა უზრუნველყოფს მის დაცულობას გარდა ვთქვათ ძლიერი სახელმწიფოების ნებისა. ასე რომ და არის მაგალითად კოსტა-რიკა, ასევე იმისი მაგალითი, ასე ვთქვათ დემილიტარიზებული ნეიტრალიტეტის მაგალითი, თუმცა ბატონ მიულერი, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ავტორია, რომელიც სწავლობს მსოფლიო ნეიტრალიტეტის ისტორიას, ამბობს, რომ ზოგადად ნეიტრალიტეტის ცნება დემილიტარიზაციასთან ერთად არის წარმოუდგენელი, იმიტომ რომ ასეთ შემთხვევაში სახელმწიფო არის სრულიად კასტრირებული და სრულიად უუნარო დაიცვას საკუთარი თავი ნებისმიერი გარე აგრესიისგან, ხო? იმ შემთხვევაში იგივე რაც შვეიცარიასთან მიმართებაში იყო, რომელსაც ნეიტრალური სტატუსი აქვს, მაგრამ მეორე მსოფლიო ომის დროს შვეიცარიამ თავისი ეკონომიკა მთლიანად გადააწყო მშვიდობიანი ეკონომიკიდან სამხედრო ეკონომიკაზე და მხოლოდ ამის შემდეგ მიიღო გარანტია, რომ გერმანია ვერ დაესხმებოდა არამედ ვერ. აგრეთვე თურქეთი, რომელიც ინარჩუნებს შემდეგი სახის ნეიტრალიტეტს, ამაზეც უნდა ვისაუბროთ ალბათ, როდესაც ის არ ატარებს გემებს ბოსფორის სრუტეში დაპირისპირებული მხარეების გემებს, მნიშვნელობა არ აქვს ვინ ვის ეომება. აი ამასთან დაკავშირებითაც თუ შეიძლება რომ გითხრათ. თურქეთის თუმცა თურქეთი ნატოს წევრი ქვეყანაა და მისი შეიარაღებული ძალები რიცხოვნობით არის მეორე ნატოში, ამერიკის შეერთებული შტატების შემდეგ, ამიტომ თურქეთთან დაკავშირებით ნეიტრალიტეტზე ვერ ვისაუბრებ, თუმცა თუ ფართო გაგებით მოვიხმართ ამ ცნებას და აი ბოსფორის სრუტეს გულისხმობ. კი, მონტროს ის არ ატარებს ეხლა არც უკრაინულ და არც რუსულ გემებს. აი ეს ძალიან მნიშვნელოვანი რამ არის თურქეთის ახალი როლის გათვალისწინებით მსოფლიოში, თუმცა ეს იმ ცნობილ კონვენციას ეყრდნობა, რომელიც თურქეთს უფლებას აძლევს ერთ თვეზე მეტი ხნით არ გააჩეროს გემები შავი ზღვის აკვატორიაში და არა შავი ზღვის აუზის წევრი ქვეყნებისა და ამან სხვათა შორის მნიშვნელოვნად უშველა უკრაინას, მიუხედავად იმისა, რომ სანამ თურქეთი ამ გადაწყვეტილებას მიიღებდა, რუსეთმა მოასწრო და შეიყვანა თავისი შავი ზღვის ფლოტის დიდი ნაწილი და უკრაინის სანაპიროებთან, მიუხედავად ამისა, მაინც უკრაინისთვის მორალურადაც და სამხედრო თვალსაზრისითაც სერიოზული ნაბიჯი იყო ეს თურქეთის მხრიდან მხარდაჭერის და რადგან თურქეთზე ვსაუბრობთ, აღარაფერს ვამბობ თანამედროვე ტექნოლოგიების მომარაგებაზე თურქეთის მხრიდან ის ცნობილი ბაირაქტარები, რომელიც
უკრაინისთვის ერთგვარ ფარველ თუ შეიძლება შეიარაღებაზე ეს ითქვას, თქვა ფარველ შეიარაღებად იქცა ციდან, ხო? და მაგრამ აქ ისევ მივდივართ იმ თემასთან, როცა ვსაუბრობთ ნეიტრალიტეტზე, მით უფრო თანამედროვე სამყაროში წარმოუდგენელია ხაზს უსვამ ქვეყანას არ კონდეს უაღრესად გამართული უსაფრთხოების არქიტექტურა, თავდაცვის ინფრასტრუქტურა და ძალიან ძლიერი ჯარი. ეს არის ერთ-ერთი მთავარი არსი თანამედროვე ნეიტრალიტეტისა. კიდევ ერთი ქვეყანაა, როგორც ასე ვთქვათ, მაგალითი ნეიტრალიტეტის განსახილველი, ეს არის ავსტრია, რომელიც იძულებული გახდა მეორე მსოფლიო ომის შემდეგ სხვაგვარად საბჭოთა კავშირის ჯარები არ გაკავდა და ათანხმებოდა ნეიტრალურ სტატუსს, მაგრამ ის იმდენად ღრმად არის, ასე ვთქვათ, ნატოს წევრი ქვეყნების შუაგულში მოქცეული, რომ მას რეალურად მართლაც არანაირი საფრთხე არ ემუქრება, ხო? და მაგრამ აი მოლდოვის მაგალითი მოიყვანეთ, ვერც მოლდოვისთვის აღმოჩნდა ნეიტრალური სტატუსი, ვერანაირი დაცვის გარანტი რუსული აგრესიისგან. იგივე უკრაინა, სადაც დღეს ეს უბედურება ტრიალებს 2014 წლამდე, მაშინ როდესაც პირველი ომი დაიწყო რუსეთმა უკრაინის წინააღმდეგ და ამ ომის შედეგად ყირიმი მიითვისა, მაშინაც უკრაინას ჰქონდა ფორმალურად ნეიტრალური სტატუსი და ბარემ აქვე ვიტყვი ძალიან საინტერესო ფაქტს, რომელსაც საქართველოს მესამე პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი იხსენებს 2008 წელს ომამდე რამდენიმე ხნით ადრე ის და მისი დელეგაციის წევრები, ანუ ეს მარტო არ იყო ამ შეხვედრაზე, შეხვდა პუტინს და ჩვენი მხრიდან იყო შეთავაზება იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველოს მზად იყო უარი ეთქვა ნატოზე, უფრო მეტიც მზად იყო უარი ეთქვა ამერიკასთან უფრო გაღრმავებულ ხელშეკრულებაზე ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის სანაცვლოდ და პუტინმა მისთვის ჩვეული ცინიკური პასუხი გასცა, რომელიც დაახლოებით ასე ჟღერდა, რომ ბიჭებო, მე არ ვაპირებ თქვენი ტერიტორიული მთლიანობა და თქვენი ტერიტორიები გავცვალოთ თქვენ საგარეო პოლიტიკურ ორიენტაციაშიო, რითიც დაადასტურა, რომ ის ამ ტერიტორიების მითვისებას აპირებდა მიუხედავად იმისა, საქართველოს რა საგარეო პოლიტიკური ორიენტაციის იქნებოდა, შეინარჩუნებოდა, თქვათ, დათანხმდებოდა ნეიტრალიტეტს თუ გააგრძელებდა ნატოსკენ სვლას, ხო? ამიტომაც ნეიტრალიტეტი დღესაც საქართველოსთვის რუსეთის ხელში ეს არის საქართველოს დასაჭურისების მცდელობა, საქართველოს სახელმწიფო ნათლად ეხლა ეს თავი გამოვყოთ ნათლად. რა ჯობია ნეიტრალიტეტს ერთი შეხედვით, ხო? ჩვენ ვამბობთ, რომ არავის არ დავესხმებით თავზე და ჩვენც დაგვესხმება თავზე და გარშემო სახელმწიფოები გვეუბნება, გადასაღები, ცხოვრობთ ესე სიმშვიდეში. ერთი შეხედვით ეს არის ნეიტრალიტეტი. მაგრამ აი ეხლა მოკლედ და პუნქტებით, რატომ არა ნეიტრალიტეტს ჩვენი ქვეყნის შემთხვევაში? მოდით მანამდე უფრო ნათელი რომ იყოს რატომ არა ნეიტრალიტეტს საქართველოს შემთხვევაში, უკრაინის საერთოდ საიდანაც წამოვიდა ეს თემა იმ საწყისებს ორიოდე სიტყვით მიუბრუნდები. კარგად გვახსოვს ყველას დეკემბრის ულტიმატუმი, პუტინის დეკემბრის ულტიმატუმი, რომელთაც მან მიმართა ნატოს წევრ სახელმწიფოებს და აქცენტირებულად ამერიკის შეერთებულ შტატებს, სადაც ის ითხოვდა სწორედ საქართველოსა და უკრაინის ნეიტრალიტეტს და ასევე ითხოვდა ხაზგასმით იმას, რომ ნატოს უნდა შეეწყვიტა ამ ქვეყნების შეიარაღება და უარი ეთქვა ყოველგვარ ერთობლივ სამხედრო წვრთნებზე, ისევე როგორც ამერიკის შეერთებულ შტატებს ცალკე ვალდებულებას ჰყიდებდა, რომ არ განელაგებინა ამ ქვეყნებში საკუთარი სამხედრო ბაზები, წინააღმდეგ შემთხვევაში ის იმუქრებოდა იმით, რაც მერე სისრულეში მოიყვანა, ანუ უკრაინაში ომით, ხო, უკრაინაზე თავდასხმით. რეალურად რას ნიშნავს, ხო? ანუ რეალურად რუსეთის მიერ თავს მოხვეული ნეიტრალიტეტი რას ითვალისწინებს? რუსეთის გაგებით ნეიტრალიტეტი ითვალისწინებს სრულ დემილიტარიზაციას. ანუ მის მოთხოვნებში იყო ეს პუნქტიც, რომ ამ ქვეყნებს, ანუ საქართველოსა და უკრაინას ეკრძალებოდათ ნებისმიერი ტიპის იარაღის შესყიდვა
ნებისმიერი ტიპის იარაღის დახმარება სხვა ქვეყნებისგან და ნებისმიერი ტიპის სწავლებები სხვა ქვეყნებთან ერთად. ანუ ეს იყო ფაქტობრივად ამ ქვეყნებისთვის საკუთარი შეიარაღებული ძალების ყოლის აკრძალვის ასე ვთქვათ მოთხოვნა, შეიარაღებაზე თქმის მოთხოვნა და წინსწრები კაპიტულაცია და კასტრაცია. ფაქტობრივად სახელმწიფოს გაუქმება. მე კიდევ ერთ მაგალითს მოვიყვან, რამდენად სანდოა რუსეთთან დადებული ხელშეკრულება უკრაინის ხელშეკრულება რომ არ გავიხსენოთ, სადაც თუმცა უნდა გავიხსენოთ, სადაც გარანტორებად რუსეთის გარდა ამერიკის შეერთებული შტატები და დიდი ბრიტანეთი იყვნენ, საუბრობ უკრაინის მიერ ბირთვული იარაღზე უარის თქმის ხელშეკრულებაზე, რის სანაცვლოდაც ამ ქვეყნებს, ანუ სამივე ქვეყანას, რუსეთს, ამერიკას და ბრიტანეთს, ეს სამივე ქვეყანა გამოდოდა გარანტორი უკრაინის ტერიტორიული მთლიანობისა და რა მივიღეთ 2014-ში, ზუსტად 20 წლის შემდეგ ამ ხელშეკრულების ხელმოწერიდან ჩვენ ყველამ დავინახეთ და ეხლა ჩვენს უახლეს ისტორიის მაგალითს რომ დაუბრუნდეთ, სწორედ მას შემდეგ, რაც საქართველოს დათანხმდა აფხაზეთიდან შეიარაღებული ძალებისა და შეიარაღების გატანას რუსეთთან ხელშეკრულებით, ამით რუსეთმა ისარგებლა და ჩვენ დროებით დავკარგეთ აფხაზეთი. ხო, აი ესეც არის ყველაზე ნათელი მაგალითი ჩვენს მეზობლებს, ჩვენს მეგობრებს რომ არ გადავწყვდეთ, ყველაზე ნათელი მაგალითი რას ნიშნავს რუსეთის მხრიდან ნეიტრალიტეტი და რას ეს სწრაფვის. არაფერს კი არა, ეს არის სახელმწიფოს განიარაღების მცდელობა მისი მარტივად დაპყრობის მიზნით. და გარანტიების მხრივ არაფერს, ნულია. უბრალოდ ფურცელი. არა, რა გარანტიებზეა საუბარი? რა თქმა უნდა და მით უფრო, როდესაც იქ გარანტორება წარმოდგენილი იყვნენ ამერიკის შეერთებული შტატები და დიდი ბრიტანეთი და მათ ასე ვთქვათ ამ ფუნქციის შესრულება ვერ შეძლეს. ეხლა ბუნებრივია გაჩნდება კითხვა, რისი იმედი აქვს უკრაინას, როცა ის ახალ ხელშეკრულებას ითხოვს და გარანტორებად ისევ ამ ქვეყნებს, ხო? აი დღეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი დღე ამ თვალსაზრისით და თუ ის ხელშეკრულება იმ სახით მივიდა ბოლომდე, რაზეც დღეს იყო საუბარი, ჩვენ თავისუფლად შეგვიძლია ვთქვათ, რომ რაზე იყო დღეს საუბარი? მოდი ესეც უთხრათ ჩვენს მსმენელებს და მაყურებლებს. იგი ეს არის უმნიშვნელოვანესი რამ. დღეს მოგეხსენებათ, რომ თურქეთში შეხვდნენ ერთმანეთს უკრაინისა და რუსეთის დელეგაციები პრეზიდენტ ერდოღანის მიწვევით და ამ შეხვედრის შემდეგ საუბარი იყო იმ პუნქტებზე, რომელიც განიხილეს და რომელზეც შეთანხმებასთან ახლოს არის ორივე მხარე. ეს არის რუსეთმა საუბარი შეწყვიტა დემილიტარიზაციაზე, ეს არის უმნიშვნელოვანესი პუნქტი. უკრაინის დემილიტარიზაციაზე, დენაციფიკაციაზე, რაც საერთოდ საოცრება იყო, იმიტომ რომ უკრაინის ხელისუფლებაში წამყვანი პირები დღეს უკრაინელი ებრაელები არიან და რა დენაციფიკაციაზე ვსაუბრობთ საერთოდ. საუბარი აღარ არის უკრაინაში რუსულის მეორე ენად გამოცხადებაზე, ანუ ამ რამდენიმე ძირითადი პუნქტიდან სამი უკვე მოიხსნა. რჩება ნეიტრალიტეტი და ეხლა იწყება ყველაზე საინტერესო იმ გაგებით ნეიტრალიტეტი, რა გაგებითაც მას რუსეთი ითხოვდა და ჩვენ უკვე ვილაპარაკეთ, როგორ ესმოდა რუსეთს ნეიტრალიტეტი სულ რაღაც დეკემბერში. ხო, ანუ რეალურად სახელმწიფოს გაუქმების ტოლფასი იყო რუსული გაგებით ნეიტრალიტეტი, რასაც უკრაინა და საქართველოს თავაზობდა. დღეს რას განიხილავდნენ ამის სანაცვლოდ. უპირველეს ყოვლისა, უკრაინა უფლებას იტოვებს ყავდეს იმდენი შეიარაღება, როგორც ხმელეთზე, ასევე ცაში, ასევე ზღვაში, რამდენიც მას მოესურვება. იმდენი ცოცხალი ძალა, ვერანაირი აკრძალვა ვერ ეხება უკრაინის მომარაგებას, ასე ვთქვათ, უკრაინის შეიარაღებას, მათ შორის თანამედროვე ტექნოლოგიებით. უბრალოდ აქ საუბარია იმაზე, რომ უკრაინა უარს ამბობს საკუთარ ტერიტორიაზე სხვა ქვეყნის ჯარის განთავსებაზე, სხვა ქვეყნის სამხედრო ბაზის განთავსებაზე, უარს ამბობს ნატოში გაწევრიანებაზე და საერთოდ უბლოკო სტატუსს თანხმდება, მაგრამ ეხლა იწყება ყველაზე საოცრება, მე არ მომერიდება ამ სიტყვის, მიუხედავად ძალიან პრაგმატული პროფესიისა, რომელსაც წარმოვადგენ, ხო? მართლაც საოცრება და ეს საოცრება რაში მდგომარეობს? უკრაინა ამის სანაცვლოდ ითხოვს უსაფრთხოების გარანტიებს
შემდეგი ქვეყნებისგან, გაეროს უშიშროების წევრი, საბჭოს წევრი ქვეყნებისგან და პლუს ამ საბჭოს წევრ ქვეყნებს რამდენიმე ქვეყანას ამატებს, ბევრ ქვეყანაზეა საუბარი, მაგრამ მე იმ ქვეყნებს დავასახელებ, რომელთა ხელმოწერა ამ დოკუმენტზე არის საოცრების ტოლფასი. უკრაინა საკუთარი უსაფრთხოების გარანტორად ამერიკის შეერთებულ შტატებთან, დიდ ბრიტანეთთან, გერმანიასთან, პოლონეთთან, იტალიასთან, კანადასთან და ასე შემდეგ ერთად ითხოვს ჩინეთისა და თურქეთის ხელმოწერას და აი ეს არის ჩვენთვის უმნიშვნელოვანესი რამ და ზოგადად სამყაროსთვის გეოპოლიტიკური გადატრიალების ტოლფასი, იმიტომ რომ ჩინეთმა ხელი უნდა მოაწეროს რუსეთის სავარაუდო სამხედრო აგრესიისგან უკრაინის დაცვას. ეს მართლაც დამეთანხმებით რეალურად გეოპოლიტიკური მიწისძვრის ტოლფასია, რომელმაც ახალი გეოპოლიტიკური წესრიგი უნდა მოიტანოს სამყაროში და რუსეთიც არის ამ ხელშეკრულებაზე ხელმომწერი, უნდა იყოს ამ ხელშეკრულებაზე ხელმომწერი და ამ ხელმოწერით უნდა დაადასტუროს, რომ ის უკრაინაზე აგრესიას აღარ განახორციელებს და თუ კი განახორციელებს, ასეთ შემთხვევაში მის წინააღმდეგ ზემოთ ჩამოთვლილი ქვეყნები, ჩინეთისა და თურქეთის ჩათვლით უკრაინას დაიცავენ რუსეთისგან სამხედრო ძალით. და რუსეთი რჩება მარტო ეული მთელი დანარჩენი სამყაროს პირისპირ. აქ რა თქმა უნდა ჩინეთის თუ კი მისი ხელმოწერა, თუ კი ეს ყველაფერი რეალობად იქცა, დოკუმენტად იქცა და ასეთი ტიპის ფორმულირებით ჩამოყალიბდა ის რაზეც ვსაუბრობთ საბოლოოდ და მართლაც ხელმომწერი ქვეყნები ასე გადანაწილდა, ეს არის რუსეთის იმგვარი კაპიტულაციის ტოლფასი, როგორიც მას, მე მგონი თავისი არსებობის მანძილზე არ მოწევია, ხო? და აი ახლა აქ თავარი კითხვა, რას ვაკეთებთ ჩვენ ასეთ სიტუაციაში. ხო, თუმცა ახლა მე არ მინდა მაყურებელმა და მსმენელმა ისე გაიგოს, რომ ყველაფერი რაღაცა ცა გაიხსნა და რაღაცა მშვიდობის მტრედები დაფრინავს ყველა ჩვენგანის თავზე უკვე. თუმცა ამის შესაძლებლობების ფანჯარა ნამდვილად გაიხსნა, მაგრამ ძალიან ბევრი საკითხი, რა თქმა უნდა, არის ისევ განხილვის თემა და ძალიან რთული იქნება მოლაპარაკების მიღწევა ამ საკითხებზე. ირიმის საკითხი ცალკეა გატანილი ამ მოლაპარაკებებიდან და 15 წელი შესთავაზეს იქ რაღაც პრობლემების მოსაგვარებლად. კი, 15 წლის მანძილზე უნდა მოხერხდეს მოლაპარაკებები და არა სამხედრო ძალით ყირიმის სტატუსზე შეთანხმება უკრაინასა და რუსეთს შორის და აი ეს გარანტორი ქვეყნები ყირიმის საკითხი გაიტანეს ამ გარანტორი ქვეყნების პასუხისმგებლობის სფეროდან და უმთავრესი რჩება დონეცკისა და ლუგანსკის სტატუსი, რომელზეც დღეს საუბარი არ ყოფილა და თქვეს, რომ ეს პრეზიდენტების ზელენსკისა და პუტინის მოლაპარაკების თემაა, თუმცა მე ვფიქრობ, რომ ეს არის სწორედ ის აქილევსის ქუსლი, რომელზეც საერთო პოზიციის ასე ვთქვათ, შეჯერება ყველაზე ნება დიახ. თუმცა ზელენსკის მრჩევლები წინა დღეებში საუბრობდნენ, ვთქვათ, ორი კორეის და თუ ორი კვიპროსის მაგალითზე, მაგრამ რაიმე კონკრეტულის თქმა ამ ეტაპზე რთულია და თუ კი ამ ყველაფერზე შეჯერება მოხერხდა, რას ვაკეთებთ ჩვენ საქართველოს, იმიტომ რომ სულ სირაქლემას პოზაში ჩარჩენა გვერდში უბრალოდ ვერ ვიქნებით, იმიტომ რომ იმ რუსეთმა არამა უკრაინის გვერდით დააყენა საქართველოს თავის მოთხოვნებში, ხო? რეალურად საქართველოს რჩება ერთადერთი ქვეყანა, მოლდოვას ისედაც ნეიტრალური სტატუსი აქვს. საქართველოს რჩება ერთადერთი ქვეყანა, რომელსაც აქვს გაცხადებული სწრაფვა და კონსტიტუციით გამტკიცებული სწრაფვა ნატოსკენ და რომლის წინააღმდეგაც რუსეთი, რომლის კატეგორიული წინააღმდეგია რუსეთი. ერთი რომ არ გამომრჩეს და ამავე ხელშეკრულებაზე ხელმომწერი ქვეყნები იღებენ ვალდებულებას უკრაინის სწრაფი გაწევრიანების ევროკავშირში. კიდევ ძალიან საოცარი რამ. ნეიტრალიტეტი ევროკავშირი განსაკუთრებით ბოლო წლებში და ეხლა ბოლოს ესეთი ძალიან აქტიური იყო. ბოლო წლებში გამოირჩევა მაკრონი ამ ინიციატივით, მაგრამ ბოლო თვის განმავლობაში კიდევ ერთხელ გააჟღერა ევროპის გაერთიანებული სამხედრო ძალების, სწრაფი რეაგირების სამხედრო ძალების შექმნის აუცილებლობა და თუკი უკრაინა ხდება ევროკავშირის წევრი, საერთოდ რა ნეიტრალიტეტზე ვსაუბრობთ, იმიტომ რომ ნეიტრალიტეტი არის სამხედრო ბლოკებზე უარის თქმა, ხო? კი ბატონო. ხო.
ასე რომ დაუბრუნდეთ საქართველოს. კი ბატონო, უკრაინა იგებს ყველაფერს ისეთ უსაფრთხოების გარანტიებს, როგორც შეიძლება მისთვის ნატოსაც არ მიეცა, იმიტომ რომ მისი უსაფრთხოების სადარაჯოზე ნატოს წევრი ქვეყნების გარდა ჩინეთიც კი დგება ხალხო. ახლა რა ვშვებით ჩვენ საქართველო, ხო? ქალბატონო უკაცრავად, ჯერ არ დგება, ჯერ ეს არის პროექტი. ნახოთ როგორ განვითარდება. ნუ დავაიმედებთ მაგურებს. კი, იმიტომ რომ არ გამოვიდეს რომ ესე იგი წინსწრებად ჩვენ რაღაცა მოუდინები გავაჩინეთ, ეს არის პროექტი, მაგრამ რადგან დღეს ორივე მხარე მოლაპარაკების მონაწილე ორივე მხარე ამბობდა რომ წინსვლა არის პოზიციათა შეჯერებაში, გაცილებით მეტია იმედი რომ მოლაპარაკება შედეგიანად დასრულდეს, ვიდრე ეს იყო გუშინ. მოდი ასე. კი ბატონო. ხო. და ეხლა რა ხდება საქართველოსთან მიმართებაში? ძალიან მნიშვნელოვანია ის რომ პრეზიდენტ ბაიდენის წამოწდენა რომ პუტინი არ უნდა დარჩეს რუსეთის სათავეში, ანუ რეალურად რეჟიმი უნდა შევცვალოთო. ნუ მერე კი მოყვა ამას დიდი აჟიოტაჟი თეთრი სახლის განცხადებების კასკადი რომ არა ჩვენ ეს არ გვიგულისხმეო და დღეს ბაიდენმა თქვა არ გვიგულისხმეო, მაგრამ რეალურად ეს ან მისი პირადი სურვილია, რომელიც გააჟღერა, ან ის გეგმა, რომელზეც ამერიკის ადმინისტრაცია მუშაობს, ხო, უბრალოდ არ იყო საჭირო, ნუ არ იყო შეთანხმებული, რომ ბაიდენი ამას იტყოდა. მაგრამ დღეს თითქმის იგივე, აი რამდენიმე საათის წინ თქვა ბრიტანეთის ძალიან ეგზოტიკურმა და ამავე დროს ძალიან საერთაშორისო მასშტაბის ლიდერმა ბორის ჯონსონმა მან თქვა, რომ რუსეთს არ მოიხსნება სანქციები, თუნდაც მოხდეს მოლაპარაკება უკრაინასთან დაკავშირებით, მანამ სანამ რუსეთი სრულად არ შეიცვლება. ეს არის იგივე, რაც ბაიდენმა გააჟღერა. ხო, ეხლა რატომ გადავედი საქართველოსთან ამ თემაზე? საქართველოს შეიძლება კონდეს ეფემერული იმედი, რომ აი ამ უმძიმესი ეკონომიკური სანქციებით დამძიმებული რუსეთი ვეღარ მოიცლის საქართველოსთვის და რუსეთის დასუსტებასთან ერთად ჩვენს პრობლემებსაც მოევლება. მაგრამ ჯერ ერთი არანაირი გარანტია იმისა, რომ რუსეთს არ კონდეს იმისი ილუზია, თუნდაც უკრაინაში მარცხის ფონზე, რომ საქართველოს ასე ვთქვათ, იული საკბილო არ არის, ჩვენ არა გვაქვს, ხო? ამათი წლის განმავლობაში გაკეთდა ყველაფერი იმისათვის საქართველოს ხელისუფლების მხრიდან, რომ საქართველოს საზოგადოების მნიშვნელოვან ნაწილს გასჩენოდა კაპიტულანტური განწყობა რუსეთის მიმართ. დღეს ქართული ჯარი იმაზე გაცილებით სუსტია, ვიდრე იყო. ჩვენ არა გვაქვს ეროვნული უსაფრთხოების ფუნდამენტური ღერძული დოკუმენტები, რისკების შეფასების დოკუმენტი, ეროვნული უსაფრთხოების კონცეფცია და სტრატეგია. არ ვიცით რა გამოწვევებთან გვაქვს საქმე, საინფორმაციო დივერსიული ოპერაციები მიმდინარეობს საქართველოს მოსახლეობის ფსიქოლოგიურად გადასატეხად და ეს ყველაფერი საქართველოს ხელისუფლების მდუმარე ხელშეწყობით, ხო? და ამ ფონზე რუსეთი ფიქრობს, რომ საქართველოს არის ძალიან იული საკბილო და მე მგონი საქართველოს ხელისუფლებაც ფიქრობდა მანამ სანამ ჩვენი ახალი თაობა გამოეფინა 10,000-ობით რუსთაველზე 24 თებერვლიდან 1 კვირის განმავლობაში ფიქრობდა რომ ყველაფერი მოთავებულია, ქართული ხალხის საქმე წასულია, ქუჩაში გამომსვლელი და რუსული ოკუპაციის გამპროტესტებელი არავინ არ არის და გადაუშალეს ხელი და გული გადაიშლებოდა ხელი და გული რუსეთს, ხო? საბედნიეროდ ასე არ აღმოჩნდა და ამ თვალსაზრისით გადამწყვეტი იყო ახალგაზრდების გამოსვლა და არა მარტო ახალგაზრდების რუსთაველზე იმ რამდენიმე დღის განმავლობაში და მაგრამ ეს არ ცulis ბუნებრივია და ვერ ცulis სამხედრო ზაობას, ხო? რა გველოდება, მოკლედ რა გველოდება ჩვენ? რუსეთს თუ მოუნდა კომპენსაცია უკრაინაში მარცხის და არ დაგვაუწყდეს რომ რუსეთში გამოკვლევები აჩვენებს რომ რუსეთს გონია საქართველოს 30 მილიონიანი ქვეყანა, რუსეთის მოსახლეობის მნიშვნელოვან ნაწილს და იმ გაგებ თუ 40 მილიონიანი უკრაინა ვერ დავამარცხეთ ის ჩვენს გემოზე, მოდი 30 მილიონიანი საქართველოს მოუგრიხოთ კისერი. აი ამ პიარული სულისთვის რუსეთმა შეიძლება ბევრი რამ დადოს კიდევ ერთხელ სასწორზე. ეხლა ამისი პრევენციის
რა მექანიზმები, ამის თავიდან აცილების რა მექანიზმები აქვს საქართველოს. უპირველეს ყოვლისა ის, რომ იგივე ნატოს ხელმძღვანელობა და ნატოს გენერალური მდივანი ყველა ბოლო გამოსვლაში ამბობს იმის თაობაზე, რომ საქართველოს შეიძლება გახდეს რუსეთის შემდეგი სამიზნე და ნატო გააკეთებს ყველაფერს იმისათვის საქართველოს თავდაცვის უნარიანობის გაზრდისთვის და უახლესი შეიარაღებით მისი მომარაგებისთვის. საქართველოს ხელისუფლების მხრიდან ამ შეთავაზებაზე და ნატოს ამ მზაობაზე პასუხი არ ვიცით. 5-6-7 აპრილს დაგეგმილია ასევე ნატოს საგარეო საქმეთა მინისტრების შეხვედრა, სადაც არაწევრი პარტნიორი ქვეყნებიც არიან მიწვეული, მათ შორის საქართველოც. რა პოზიციით მიდის საქართველო, ასევე არ ვიცით. ნუ არის ბუნებრივია საიდუმლო თემები, რაც არც უნდა ვიცოდეთ, მაგრამ ზოგადად ბოლო წლების და განსაკუთრებით ბოლო თვეების საქართველოს ხელისუფლების ქმედებები მხოლოდ და მხოლოდ უარყოფით მოლოდინს გვიჩენს. საქართველოს ხელისუფლებამ უპირველეს ყოვლისა, რუსეთმა უნდა იცოდეს, რომ საქართველო ვერ იქნება იოლის საკბილო. საქართველოს დასაცავად მზაობა არის ისეთივე, როგორიც უკრაინის დასაცავად იყო და გაცილებით უფრო მეტი, იმიტომ რომ ნატო მაინც ბოლომდე ალბათ არ ელოდა რუსეთის მხრიდან ამ ტიპის ნაბიჯებს უკრაინაში. ჩვენ უნდა გამოვიყენოთ და გამოგვეყენებინა აქამდე ძალიან აქტიურად კონტაქტები ჩვენს ნატოელ მეზობელთან და სტრატეგიულ პარტნიორთან თურქეთთან და რაც მთავარია დღეს უნდა იყოს პროაქტიული საქართველოს ხელისუფლება, უნდა იყოს მუდმივად საქმის კურსში, რა ტიპის ხელშეკრულებაზეა რეალურად, რა ტიპის ხელშეკრულებაზე მიდის საუბარი, რამდენად შეიძლება აი იმგვარი უსაფრთხოების გარანტიები და უსაფრთხოების ქოლგა გავრცელდეს საქართველოსეც, ან თუ არის შესაძლებელი ამ ფორმატში, დასუსტებული რუსეთის ფორმატში, ნატოს მხრიდან, თქვათ, იგივე საქართველოსთვის დაჩქარების გაწევრიანების დაჩქარებული გარანტიებზე საუბარი, ხო? თუ ეს არ არის, მაშინ კიდევ ერთხელ усვამ ხაზს, იმ ტიპის გარანტიები და უსაფრთხოების ქოლგა, რომელიც გადაეფარება უკრაინას, ცალსახად უნდა მოითხოვოს საქართველოს ხელისუფლებამ გადაგვეფაროს ჩვენც. მისი მორალური ვალდებულება აქვს დასავლეთს და ამისი პასუხისმგებლობა აქვს საქართველოს ხელისუფლებას, იმიტომ რომ ჩვენ კიდევ ერთხელ усვამ ხაზს უკრაინის გვერდით ფრონტის წინა ხაზზე ვართ გამწესებული რუსეთის მხრიდან. ხო? ანუ რუსეთმა არა მარტო პირველებად ჩვენ გადავიტანეთ ეს დარტყმა და სწორედ დასავლეთის გამოჩენილი უყურადღებობის გამო გაძლიერდა კიდევ უფრო რუსეთის აგრესია. კი, რა თქმა უნდა, აი სწორედ სირაქლემას პოზა სამწუხაროდ მხოლოდ ჩვენ არ გვახასიათებს, კარგა ხანი დასავლეთი, აი ამ დასავლეთის ახლომხედველობამ თუ სირაქლემას პოზამ გათავხედა რუსეთი და მიიყვანა იმ მონსტრამდე, რა მონსტრიც დღეს ის არის და ძალიან კარგი რომ დასავლეთი დღეს ხედავს რომ ეს მონსტრი მის თავისუფლებასაც და მიღებასაც ემუქრება და ყველაზე დამაიმედებელი არის სწორედ ის განცხადებები რომ რუსეთს ესე თათარი ახნად არავინ არ მოუხსნის სანქციებს. არავინ არ მოუხსნის სანამ რუსეთის დემილიტარიზაციის ბრჭყალებში საკითხი არ დადგება. ამ შემთხვევაში დემილიტარიზაციას გულისხმობ მის მილიტარისტულ მადას და მის შესაძლებლობებს დაიპყროს სამხედრო ძალით ნებისმიერი მეზობელი ქვეყანა. აი ამის შეკვეცისთვის მე ვფიქრობ რომ მზად არის დასავლეთი და საქართველოს ეს შანსი უნდა გამოიყენოს. ჩვენ საუბრობთ მშვიდობაზე, როგორ ვემზადოთ. ეს ყველაფერი რაც მე ჩამოვთვალე არის მშვიდობის გარანტიები და შეეშალოს ვინმე ამ ქვეყანაში უნდა ომი. ეს არის მშვიდობისთვის მზადების და მშვიდობიანი მომავლის გარანტიისთვის გადასადგმელი აუცილებელი ნაბიჯები. დიდი მადლობა ქალბატონო ხათუნა, დიდება უკრაინას. ძალიან საინტერესო საუბარი იყო, იმედია კიდევ ხშირად გიხილავთ ჩვენთან. უღრმესი მადლობა წარმატებებს გესურვებთ. გაიხარეთ.